to the president. So he's had quite a number of years working in probably more about the Georgian law and probably even about Georgian politics than in law from Tbilisi State University and a master's degree from Duke University, to have a small group discussion with us this afternoon. Thank you. Thank you very much for inviting us here. Teodor Japaridze, chairman of the Foreign Relations Committee, who most of you. ეს არის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი შეერთებულ შტატებში და ცენტრი, რომელშიც ჩვენ შეხვედრა გვქონდა, არის ცნობილი იმითი, რომ საქართველოს თემებზე მუშაობს. ბატონ კორი ველტის იცნობს ყველა საქართველოში, იგი ხშირად წერს ჩვენს პრობლემებზე, საკითხებზე. შეხვედრაზე იყვნენ სხვადასხვა უწყებების, think tank-ების წარმომადგენლები, რომლებსაც აინტერესებდათ ჩვენი პოზიციები და ჩვენ დეტალურად განვუმარტეთ ახალი ხელისუფლების როგორც საგარეო პოლიტიკის მიმართულებები, ისე საშინაო თემები და რაც ყველაზე მეტად აინტერესებთ ჩვენს პარტნიორებს, რა მომავალი აქვს საქართველოს დემოკრატიას, როგორ ჩატარდება არჩევნები, როგორ დასრულდება პრეზიდენტის ვადა და ასე შემდეგ. ჩვენ ყველა კითხვაზე მე მგონი ამომწურავი პასუხი გავეცით და გამოვთქვით სურვილი, რომ გაგრძელდეს ეს შეხვედრები. რამოდენიმე მათგანი მალე საქართველოში ჩამოვა და იქაც გვექნება შეხვედრების საშუალება. ასე რომ მოხარული ვარ, რომ გარდა სამთავრობო დაწესებულებებისა, საუნივერსიტეტო წრეებშიც ექსპერტებთანაც გვაქვს შესაძლებლობა საუბრის.